გადავიდეთ გადაცემის პირველ ნაწილზე მსოფლიო ამბებს გავეცნოთ მსოფლიო ოლიმპიადის რიო დე ჟანეიროში ჩატარებისთვის კეჩისხრის დროს ქალაქის წარმომადგენლები ირწმუნებოდნენ რომ სხვა პირობებთან ერთად რიო დე ჟანეირო მის საზღვრებში არსებულ წყალსაცავებსა და მდინარეებს 80%-მდე გაწმენდა თუმცა რიოს წყალმომარაგების კომპანიის ხელმძღვანელმა დღეს განაცხადა რომ მას წარმოდგენა არ აქვს რაზე დაყნობით დაიდო ეს პირობა ამგვარად ექსპერტების მტკიცებით საწყალოსნო სპორტის წარმომადგენლებს ასპარეზობა მოუწევთ წყალში რომლის ხარისხით კანალიზაცია ის განდიდათ არ განსხვავდება აცხადებს Associated Press are now connected to the sewer grid by comparison Rio treats only about half its sewage I think the city has missed the opportunity your metropolitan area of Rio the 12 cities there around got about a bit and the state level has missed the opportunity რა ქნა ეს კაცი ძახის მარტო მუშაო იმის რო ეთქვა თადარის დავიჭერდი რაღაცას გავაკეთებ რა კრივის ლეგენდის მუჰამედ ალის ცხედარი არიზონიდან თავის მშობლიურ ქალაქ ლუისვილში კენტაკის შტატში გადააფრენეს, სადაც მოგვიანებით გამოსათხოვარი პანაშვიდი გამართება. მუჰამედ ალის ცხედარი აეროპორტიდან მანქანების ესკორტის თანხლებით გამოასვენეს, როგორც ხედავთ. ჰოლივუდში კი მუჰამედ ალის გარდაცვალების ამბის გავრცელების შემდეგ მის ვარსკვლავთან ხალხმრავლობა შეინიშნებოდა. ალის სურვილის შესაბამისად მისი ვარსკვლავი არა ტროტუარზე, არამედ დოლბის კინოთეატრის შესასვლელში კედელთან განთავსდა. ლეგენდა გარდაიცვალა, სხვა შორის დღეს პოლ მაკარტნიმ გააკეთა, გაიხსენა, ასე ვთქვათ, ის დღე, როდესაც პირველად შეხვდა მუჰამედ ალის, გახსოვს ამბობთ ეს ფოტოები, ხო? კარიერის დასაწყისში ბიტლზი რინგზე მუჰამედ ალისთან ერთად მაიმუნებით რაღაცეებს. ცეცხლის შეწყვეტის მონიტორინგის რუსული ცენტრის მტკიცებით ალ-ნუსრას ფრონტის 1000-მდე შეიარაღებულმა მებრძოლმა სირიის სამთავრობო ძალების ძინააღმდე ქალაქ ალეპოში შეტევა დაიწყო. რუსების მტკიცებით ოპოზიციის საარტილერიო შეტევას 40-მდე სამოქალაქო პირი ემსხვერპლა. რუსული მონიტორინგის ცენტრის ინფორმაციით ალეპოს ჩრდილოეთით ასევე გამოჩნდნენ თურქი სამხედროები. თურქი სამხედროების განცხადებით მათ საზღვრის გასწვრივ შეტევები განახორციელებს ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს პოზიციების ძინააღმდე, რასაც ათობით ისლამისტი ემსხვერპლა. They targeted 11 ISIL positions in Syria from within Turkey, killing at least 14 militants. სირიამ ასევე შეტევა დაიწყო ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს დედაქალაქ რაკაზე, რომელიც ასადმა ორი წლის წინ დაკარგა. ახალი კონტრშეტევა რაკას პროვინციაში რუსული ავიაციის მხარდაჭერით ხორციელდება. ქალაქის დაბრუნების გარდა ოპერაციის მიზანია სტრატეგიულად მნიშვნელოვანი საგზაო მონაკვეთის ხელში ჩაგდება, რომელიც ისლამისტებს თურქეთის საზღვართან აკავშირებს. The other end of the road near the Turkish border in Manbij the Islamic State group is also being attacked but here by US backed forces most fighters are Kurdish the Syrian Observatory for Human Rights says these forces trained by the European Union are crossing into the outskirts of the city according to Bangladeshi New York's Federal Reserve Bank-მა 81 მილიონი დოლარი შეცდომით გადაუვიწყა ჰაკერებს, რომლებმაც ამერიკულ საბანკო სისტემას მოთხოვნა ბანგლადეშის ბანკის სახელით გაუგზავნეს. ბანგლადეშის ბანკის წარმოები ირწმუნებიან, რომ დანაკარგზე პასუხი New York's Bank-მა უნდა აღმოს, რადგან გადარიცხვამდე New York's უკვე რამდენჯერმე უარყოფილი ჰქონდა ბანგლადეშიდან შესული გადარიცხვის ყალბი მოთხოვნა. ბატონი ერმალ მაგრაძის კინოგმირი გამოახსენა. ბოსტონის ბანკს რო გატეხავ სახელმწიფო რესურსებს, შევდივართ ბოსტონის ბანკის ფილიალში. აქტოვანებული. რამდენი გადმოგვიცხოთ. ეს იყო ბოლო ინფორმაცია რუბრიკაში მსოფლიო ამბები.